მოგესალმებით ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ ჩემო კარგებო და გააქტიურეთ იქვე ზარისხილაკი, რომ არ გამოგჩეთ ტაროს არხზე მიმდინარე ნებისმიერი აქტივობა, ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. პირდაპირი ჩართვების დროს თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ პირდაპირ რეჟიმში, პირდაპირ ეთერში დასვათ ტაროსთან ერთი შეკითხვა. Კარგით, დღეს ვისაუბრებთ ჩვენ ასეთ თემაზე: რა განცდები აქვს თქვენთან მიმართებაში, რამდენად ძვირფასი იყავით მისთვის. აბა ნახოთ. Რამდენად ძვირფასი იყავით მისთვის. Ის ამ ურთიერთობაში. Მისი გრძნობები ადრინდელი, ესე იგი, ჯერ ვეკითხებით ადრინდელ ურთიერთობაზე, სანამ დაშორდებოდით. ის ამ ურთიერთობაში, მისი გრძნობები. Თქვენ ამ ურთიერთობაში ერთი წამით, თქვენ ამ ურთიერთობაში, თქვენ ამ ურთიერთობაში, შემდეგ მესამე, მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ. მეოთხე, თქვენი ფიქრები ეხლა მის მიმართ. შემდეგ მეხუთე, აზრი ამ ურთიერთობის აზრი ზოგადად. Აზრი, ესე იგი, რამდენად ჰარმონიულია თქვენი ურთიერთობა, ჩვენ გვაინტერესებს, ხო? Და მეექვსე, პერსპექტივა ამ ურთიერთობის. Და მეშვიდე, თქვენი ყოფნა ან არ ყოფნა ამ ურთიერთობაში, რას გირჩევთ ტარო? ტარო რას გირჩევთ? ის ამ ურთიერთობაში, აბა ვნახოთ. ის ამ ურთიერთობაში. Ჩემო კარგო, ვერ გეტყვით, რომ ის ამ ურთიერთობაში ძალიან ისეთი ძალიან კარგი და ტკბილი იყო, ასე ვთქვათ, ის იყო როგორ წარსულში ჩაბღაუჭებული ადამიანი და რო ვერ გამოდის იმ წარსულიდან რაღაცა თავისი ფიქრებით, თავისი განცდებით, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, მისი გრძნობები. ცოტა არ იყოს მძიმე ხასიათის ადამიანი ჩანს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, რა თქმა უნდა, იყო დიდი გრძნობები ქონდა თქვენს მიმართ, მაგრამ აი ეს გრძნობები მას რაღაცნაირად ბოჭავდა, იცით? რაღაც თავისუფლებას არ თმევდა თითქოს და ვერ გრძნობდა თავისუფლად თავს, აი ამ ურთიერთობაში. აბა თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ გრძნობდით თავს? თქვენ ამ ურთიერთობაში შვენივრად გრძნობდით თავს, შეიძლება ითქვას, აი ბედნიერად, აი როგორც ყვავილი რო აყვავდება, ისე ბედნიერად გრძნობდით თავს. მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ, მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ. მისი ფიქრები ახლა თქვენს მიმართ, ცოტა არ იყოს, იცით რა არის? ფიქრები ახლა თქვენს მიმართ. თქვენ მისთვის ხართ ძალიან ძვირფასი. უთქვენოდ მას გაუჭირდება ყოფნა. და თქვენი ფიქრები ახლა მის მიმართ, აბა ვნახოთ, თქვენი ფიქრები მის მიმართ. Da, ესე იგი, ადრე თქვენ კარგად იყავით მასთან, მაგრამ ეხლა პირიქით შეიცვალა როლები, ეხლა ის უფრო კარგად გრძნობს თავს, მაგრამ თქვენ ხართ რაღაცა ძალიან გამოფიტული, ემოციურად დაღლილი. რა თორაშია საქმე? მეხუთე, აზრი ამ ურთიერთობის აზრი.
იცით რა არის? ადრეც რო იყო ახალგაცნობილები რო იყავით, მაშინაც სამფრივი იყო სიყვარული. Ну, უფრო თქვენ მხარეს იყო ეს გრძნობები და თქვენ გრძნობდით თავს უფრო ბედნიერად და ეხლა უფრო ის გრძნობს თავს ბედნიერად და თქვენ კიდე დაღლილი და რაღაცნაირად გამოფიტული გრძნობებიდან, გრძნობებისგან დაცლილი. Da, რაც შეიძლება ამ ურთიერთობის აზრი ხო, ეს აზ ესა ეს ურთიერთობა მოითხოვს გადატვირთვას. Აი როგორც კომპიუტერი რო ითხოვს გადატვირთვას ხო და ის ზოგჯერ იჭედება ხოლმე. Აი ისე ითხოვს რაღაცა გადახალისებას ეს ურთიერთობა, იცით? ცოტახანს თუ დაშორდებით ერთმანეთს, კარგი იქნება. Ან დასასვენებლად რო წახვიდეთ, ან ნუ რა ვიცი, რაღაცნაირად მოახერხეთ. Მე გვსე პერსპექტივა ამ ურთიერთობის პერსპექტივა. აბა ნახოთ რამდენად არის ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Ამ ურთიერთობის პერსპექტივა ჩემოკარგო. ამ ურთიერთობა დიდი ხნის ურთიერთობა, ისა დიდი ხნის სიცოცხლე არ აქვს თუ არ გამოუშვით თქვენ ორთქლი. ხო გესმით, ცოტა ალეგორიულად ვამბობ. Თუ არ გამოუშვით ორთქლი, ანუ რაღაცა შებოჭილობას განიცდით თქვენ ამ ურთიერთობაში. რაღაცა ვერ გსნობთ თავს კარგად. რაღაცა ის ითმენთ, თმენაში ხართ სულ. თითქოს და აი ეს აზრებს და გონებას და ემოციებს გიმუღრევთ, გესმით და გიბინძურებთ. Და ეს თუ არ გადმოხეთქეთ ეს რო იტყვიან, აი ეს ბოღმა თუ სიბრაზეა თუ წენა თუ რაც არის, ხო? მაშინ როგორც ვულკანი, აი ესე ამოხეთქავს რაღაცას თქვენ შეიძლება ნერვები დაგიავადეთ, ან რაღაც ემოციები, ან დეპრესია, ან რაღაცა ნერვებზე. თქვენი ყოფნა ამ ურთიერთობაში რამდენად მიზანშეწონილია, მომნახოთ თქვენი ყოფნა ამ თქვენისა ურთიერთობაში. თქვენი, აი თქვენ ჩანხართ როგორც აი მომთმენი, რაღაცას ითმენთ. გესმით, რაღაცას ითმენთ. Da, აი ეს ურთიერთობა თქვენთვის, იცით, ხან კარგია, ხან ცუდი, მაგრამ უმეტესწილად უფრო თბენის რეჟიმში ხართ. Რაღაცის გამო, ვიღაცის გამო, თითქოს შვილის გამო, ну რაღაცის, მე როგორც ვხედავ, ეხლა ეს ვარიანტი არის უფრო ოჯახური სიტუაცია. ვინც ეხლა ამ ვარიანტს უყურებს, ეს არის უფრო ოჯახური სიტუაცია, ეს არ არის შეყვარებულების სიტუაცია. აქ თითქოს ჩანს ბავშვიც, რომ ბავშვის გამო, ოჯახის გამო რაღაცა ქალბატონი თბენის რეჟიმშია, ასე ვთქვათ. მაგრამ გირჩევთ ხო გეუნებით ქალბატონო, თუ თქვენ არ ამოხეთქეთ აი ეს სიბრაზე, ეს წენა ხო რაც გაქვთ. მოდით აბა ვნახოთ, რის გამო შეიძლება გქონდეთ ეს ემოციები, რის გამო. Уф, რა ხდება? Ара, თქვენი, იცით, რაღაცა წარსულის მოგონებები, წარსულის, რო იტყვენ, გამოდით წარსულიდან, რატო ხართ წარსულში ჩარჩენილი? რაღაცა წარსულის წენები, რაღაცა სულ რაღაცას იხსენებთ, სულ რაღაცას ახსენებთ მას. შეიძლება იქ დედამთილისას იხსენებთ რაღაც ყოველ სიტყვას, რაღაცას იხსენებთ და გირჩევთ მე თქვენგან, აი ეს როგორც სარდაფში რომ გროვდება, აი ბევრი ჯართი და რაღაცა ცხოვრების მანძილზე რომ ჩაგვაქვს ხოლმე რაღაცეები საკუთნაურში ხო და რომ ვაგროვებთ და იქ ბევრი რაღაცა იყრის თავს ისე რომ მე რო ვნახულობთ ვეუნებით ჩვენ თავს რა თმინდო და ამას რო ვინახავდი. აი ისე გაქვთ თქვენს, აი რაღაც ეს გონებად გაქვთ დაბინძურებული რაღაც არასწორი ფიქრები, არასწორი მიდგომებით. თქვენი მიდგომები და რაღაცა პრობლემების მიმართ აუცილებლად უნდა გადახედოთ ამას, გესმით? გადახედოთ პრიორიტეტების მიხედვით, რა არის თქვენთვის დღეს აუცილებელი. აუცილებლად უნდა გამოყვიდეთ წარსულიდან, ეს არის ჩემი რჩევა ტაროს აი ამ ინფორმაციიდან გამომდინარე. თქვენ შეგიძლიათ აი დასკრინოთ, აი ეს ბედნიერი როცა იყავით თავდაპირველად, როცა ბედნიერი იყავით, რომ ისევ დაგიბრუნდეთ ეს ბედნიერება. შეგიძლიათ მედიტაცია გააკეთოთ ამ არკანზე, რომ აი ესეთი განწყობა შეგექმნათ ისევ. ხო, ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი. ახლა მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი, რა განცდები აქვს თქვენთან მიმართებაში, რამდენად ძვირფასი იყავით მისთვის. აბა ნახოთ.
Vnahota barahteba. Is am urtiertobashi. Meore varianti gogoebo. Ekhla ishleba meore varianti. Pirveli. Is am urtiertobashi. Misi grznobebi. Misi pikrebi. Tkvens mimart. Adre. Adrindeli. Pirvelat, rotsa aitsanit ertmaneti. Meore. Tkven am urtiertobashi. Tkveni grznobebi. Da interesebi. Ezets adre. Rogorc ai amis. Amis pikrebi da interesebi adre ahali gatsnobis dros ise tkveni rogori qavit adre mesame misi pikrebi ehla ndeb droshi misi pikrebi ehla tkvens mimart tkveni pikrebi ehla mis mimart mekhute azri am urtiertobis მეექვსე პერსპექტივა ამ ურთიერთობის. მეშვიდე თქვენი ყოფნა ამ ურთიერთობაში რამდენად მისაღებიათ აროსთვის. თქვენი ურთიერთობა რა რას გირჩევთ დარო ზოგადად. ის ამ ურთიერთობაში მისი გრძნობები როგორი იყო თქვენს მიმართ რას გრძნობდა. ის ამ ურთიერთობაში ძალიან კარგად გრძნობდა თქვენთან თავს, რომ ეთქვენ აი ერთი კმნილებასავით იყავით, ერთად გაერთიანებული სულით და ხორცით. თქვენ ამ ურთიერთობაში, აბა როგორ ხართ, როგორ გრძნობთ თავს? თქვენ ამ ურთიერთობაში რაღაცნაირად მარტოდ გრძნობდით თავს, რაღაცა არ გაკმაყოფილებდათ ბოლომდე. Მე მგონი აქ უფრო ვხედავ მე თქვენს სულიერების არასაკმარისად განვითარებას მაპატიეთ, მაგრამ იცით რა არის, როგორც აი გვირაბის ბოლოს არის სინათლე, ხო? თქვენ გთავაზობდათ თქვენი პარტნიორი დიდ ბედნიერებას, მაგრამ თქვენ ამას ვერ ხედავდით გესმით? შეიძლება სხვას დაენახა ეს ბედნიერება, მაგრამ თქვენ ვერ ხედავდით. აი ეს იყო პრობლემა. თქვენი პრობლემა ეს იყო. მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ. ეხლა ამჯერად ეს ადამიანი ვერ გრძნობს თავს კარგად თქვენთან მიმართებაში და მწუხრებულია. არასაკმარის გრძნობებს იღებს თქვენგან და დაუკმაყოფილებელია. გესმით ეს პიროვნება და განიცდის ამ თავის მდგომარეობას. თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენც არ ხართ კარგად, ვერ გრძნობთ თავს კარგად, აი რო იყვენ ბეწვზე გაქვთ ნერვები. როგორც ხედავთ, ესეც დაოჯახებული ქალბატონის ვარიანტია. ბეწვზე გაქვთ ისა ნერვები რო იყვიან. და კიდევ რისი თქმა მინდა აქ, რომ ფიქრობთ, როგორ გაიუმჯობესოთ ეს ურთიერთობა, როგორ გაუმჯობესოთ. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. მეოთხე ვთქვით, მეხუთე აზრი ამ ურთიერთობის. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის აზრი. თქვენს ურთიერთობას ამოძრავებდა და აკავშირებდა უფრო ფინანსური მდგომარეობა, რომელიღაცა მხარე უფრო ძლიერი იყო თქვენ შორის და რომელიღაცა მხარე ითმენდა აი სწორედ ამის გამო. ფინანსური ურთიერთობა კარგი ჩანს თქვენი და აი ეს არის შემაკავშირებელი რაღაც გარკვეულწილად თქვენთვის. აბა შემდეგ ვნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის. პერსპექტივაში ჩანს რაღაცა გამოფიტვა, ემოციურად ფრუსტრაციას რო ეძახიან, რაღაცა ფსიქოლოგიურად, ემოციურად გამოფიტვა, დაღლილობა და ჯობია რომ რაღაც ალბათ ერთად წახვიდეთ, შეიძლება გიშველოთ ამან, ერთად წახვიდეთ, დაისვენოთ. და ბოლოს, თქვენი ყოფნა ამ ურთიერთობაში, თქვენ ამ ურთიერთობაში თავს კარგად ვერ გრძნობთ, შემოკარგო რაღაცა პერსპექტივაში გაქვთ, მაგრამ თითქოს ეს ურთიერთობა როგორც ბორკილები ისე გადევთ. ხო, აი ესეთი იყო ეს მეორე ვარიანტი. ინფორმაცია მაინც და მაინც მოსალხენი და სამხიარულო არ იყო. აბა ვნახოთ მესამე ვარიანტი რას გვეტყვის. რადგან ცდები აქვს თქვენთან მიმართებაში, რამდენად ძვირფასი იყავით მისთვის ადრე და ეხლა.
Apoi, la hot, Isa murtier tobași, misi crțnobebi, adre, adrindeli crțnobebi, tkveni urtiza, tkven amurtier tobași, tkveni crțnobebi, tkveni adrindeli crțnobebi, mis mi mart, mesame, misi picrebi, ehla, tkven smi mart, misi, eza tkveni picrebi, ehla, mis mi mart. Შემდეგ მეხუთე აზრი ზოგადად ამ ურთიერთობის აზრი. Აი რო ეთქვენ ხოლმე უაზრო ურთიერთობა არისო. ხო და აი იმიტომ ჩავთიაქ ესეთი შეკითხვა, მაინტერესებს მე ამ ურთიერთობის აზრი. ეს არის მესამე ვარიანტი. მეექვსე პერსპექტივა ამ ურთიერთობის. პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების და მეშვიდე თქვენი ყოფნა ამ ურთიერთობაში. Raz gîrșeft taro, raz gâtslevt es urtiertoba. Pirvel, isam urtiertobaši, misi grznobebi, adrindeli grznobebi. Isam urtiertobaši iqo tavdapirvelat zalien bedniere, tkven misvis iqavit amomavali ro etqven, varskulavi tu amomavali, ai ra vitsi, mze tundats da bedniere grznobda tavs, magram tkven am dros aba rogor grznobdit tavs am urtiertobaši tkveni grznobebi. Tkveni grznobebi, itsit tkven titkos ibrzodit ai am urti am urtiertobistvis da no printsipshi, magram itsit ra ari am ადამიანთან შედარებით თქვენი გონება და თქვენი ემოციები ცოტა რაღაცა დათრგუნულია და რაღაც დაბინძურებულია ნეგატიური ენერგიები და ნეგატიური აზრებით. Შეიძლება ითქვას ამ ურთიერთობიდან, რომ თქვენ რაღაც გამორჩენის მიზნით უკაცრავად ამის თქმისთვის, მაგრამ რაღაცა გამორჩენის მიზნით იყავით ამ ადამიანთან. Და ნახოთ ეხლა მესამე მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ. მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ. ეს ადამიანი ეხლა აკეთებს შედარებებს თქვენსა და სხვას შორის. Შემდეგ თქვენი ფიქრები ეხლა მის მიმართ. თქვენი ფიქრები მის მიმართ. Თქვენ ახლა ხართ აი ასეთნაირად, რომ თვითონ შეეგუეთ ამ სიტუაციას, უფრო გაძლიერდით, რო იტყვიან, თქვენ მშვენივრად გრძნობდით მასთან ურთიერთობას, რა მხრივ იცით, რომ თქვენ იკვებებოდით მისი ენერგიით, იკვებებოდით და დღეს თქვენ გრძნობთ თავს გაძლიერებულად. Აზრი ამ ურთიერთობის, აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის აზრი. Ამ ურთიერთობა, ეს ურთიერთობა დგას მოთმენის რეჟიმზე, რო ვიტყვი, თმენის. Ეს ურთიერთობა ხან მწარეა, რო იტყვიან თქვენთვის, ხან გამოინათებს, ხან დაბნელდება, მაგრამ ზოგადად თქვენს ურთიერთობას მაინც რაღაცნაირად სამყარო აკავებს, იცით, ალბათ არ ხართ დასაშორებლები და ალბათ იმიტომ. Perspectiva am urtiertobis, aba vnahot. Ამდენად არის პერსპექტივა. Არის პერსპექტივა, როგორ არა, ჩემო კარგო, თქვენ მოხდება ისე, რომ აი როგორც პლუსი და მინუსი იზიდავენ ერთმანეთს, ხო? მოხდა თქვენში ესე იგი შეგუება, ასე ვთქვათ, ენერგეტიკულ დონეზე, ფიზიკურ დონეზე, სულიერ დონეზე. ზოგიერთ შემთხვევაში ის დაგემსგავსაც თქვენ, ზოგიერთ შემთხვევაში თქვენ დაემსგავსეთ იმას, რომ იყვნენ ერთმანეთს გაუცვალეთ თქვენი ემოციები და ხასიათები გესმით და საბოლოოდ მივიღეთ ასეთი რაღაცა, რომ მართლაც თქვენი სული და ფიზიკური სხეული გაერთიანდა. Პერსპექტივა არის აი ესეთი ამ ურთიერთობის. Შემდეგ თქვენი ყოფნა ამ ურთიერთობაში. Თქვენი ყოფნა ამ ურთიერთობაში, ნუ პრინციპში სამყარო გირჩევთ თქვენ, რომ იტყვენ აი რა გაქვთ სათქმელიო, აი პირდაპირ ასეთი ინფორმაცია ამ არგანზე, როცა თქვენ ბედნიერად გრძნობთ თავს აი ამ ურთიერთობაში. Ხო, ეს იყო მესამე ვარიანტი. Ხო, რა ვიცი, დავამატო კიდევ ერთი ვარიანტი. დავამატოთ და ეს იქნება მეოთხე ვარიანტი. რაგან ცდები აქვს თქვენთან მიმართებაში, რამდენად ძვირფასი იყავით მისთვის და დღეს როგორ ხართ. Პირველი, მეთი კიდევ ავჩი ხავ და ის ამ ურთიერთობაში, მისი გრძნობები, ადრინდელი გრძნობები.
თქვენ ამ ურთიერთობაში ადრე და თქვენი გრძნობები მის მიმართ. Მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ. Თქვენი ფიქრები ეხლა მის მიმართ. Აზრი ამ ურთიერთობის. Მეექვსე პერსპექტივა ამ ურთიერთობის. Მეშვიდე თქვენი ყოფნა ამ ურთიერთობაში. Რას გირჩევთ ტარო დარჩენას თუ გასვლას? Აბა ნახოთ. Ის ამ ურთიერთობაში მისი გრძნობები ადრე თქვენს მიმართ. Ის ამ ურთიერთობაში. Ნახეთ ახლა რა ხდება აქ. Კი როგორ არა თქვენ იყავით ერთად, გიყვარდათ თითქოს ერთმანეთი, მაგრამ აქ ჩანს რაღაცა თვალთმაგცური ურთიერთობა. Როცა ადამიანს უყურებ უღიმი, მაგრამ სინამდვილეში ის არ არის ის, არ არის ის სინამდვილეში ვინც გონიათ. Მოდით ვნახოთ ახლა თქვენ ამ ურთიერთობაში თქვენი გრძნობები მის მიმართ. Აბა ვნახოთ თქვენ ამ ურთიერთობაში თქვენ ძალიან ბედნიერად გრძნობდით თავს, როი თქვენ აი ყველაფერი გიხაროდათ მისგან, მასთან ერთად. Შემდეგ მესამე, მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ. Აბა ვნახოთ მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ. Ეს ადამიანი როგორ არის იცით? Ну რაღაცა კი როგორ არის შეჩევა ხდება, მაგრამ იცით რა არის? ეხლა ეს ადამიანი განაგრძობს იცით თქვენ აი თვალთმაგცობას. Საერთოდ როგორც ჩანს ეს ადამიანი თვალთმაგცია ბუნებით. Და თქვენ აი ისე კარგად ისე მოხერხებულად შეუძლიათ თქვენი მოტყუება. ისე ლამაზად გესმით, თან არის თქვენთან, მაგრამ თან გატყუებთ, ასე ვთქვათ. Შემდეგ მისი ფიქრები, ეხლა თქვენი ფიქრები მის მიმართ, ეხლა უკვე თქვენი ფიქრები მის მიმართ. თუ თქვენ გიყვართ რა თქმა უნდა, პატიოსანი ადამიანი ხართ, გიყვართ ის ადამიანი ისეთი როგორიც არის. მეხუთე აზრი ამ ურთიერთობის, აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის აზრი. იცით როგორი ურთიერთობა? Ару აი როი თქვენ აი ერთი რაღაცა თითქოს ერთი ბეწვიც რომ დააკლდეს ამ ურთიერთობას დაიშლება გესმის? Ну просто როგორ ვთქვა ზუსტად. Აი ნახეთ როგორც აი ეს ფაზლები არის, ხო? აი ეს ერთი ფაზლი რომ აკლდეს ხომ არ არის შემდგარი, ხო? აი ეს აკლია გესმით თქვენს ურთიერთობას და არ არის ადგილი, სადაც შეიძლება რომ ჩაჯდეს ის ერთი ფაზლი, რომელიც დაუშვათ შეავსებდა ამ თქვენს ურთიერთობას. ამ ურთიერთობაში არ არის ის ადგილი, რომელიც თქვათ გააბედნიერებდა და სრულყოფილს გახდიდა თქვენს ურთიერთობას. Თუმცა თქვენი მხრიდან კი მოხდა შეგუება ამ პიროვნებასთან. პერსპექტივა ამ ურთიერთობის ნახოთაბა განვითარება. Ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. Ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა რა პრინციპში შეგუება თქვენი მხრიდან, თქვენ მიიღეთ ეს პიროვნება ისეთი როგორიც არის და შესაბამისად ეს ურთიერთობა გაგრძელდება ასეთნაირად. Თქვენი ყოფნა ამ ურთიერთობაში, აბა როგორ ხედავს ტარო? აი ზუსტად გამოჩნდა ეს, რომ თქვენ მიყვებით დინებას. აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ. აი მიყვებით ცხოვრების დინებას, საითაც მიყავხართ, გესმით? Და აი ამ არკანის მიხედვით, იცით, ამას ისეთი აღწე რა გამარკანს, რომ თქვენ გაგიყვანთ ეს სამშვიდობოს, გესმით? სამშვიდობოს გაგიყვანთ. ისე რომ შეწინააღმდეგებას მაინც აზრი არ აქვს. ხო, აი ეს იყო ეს მეოთხე ვარიანტი შემოკარგებულ და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Რა განცდები აქვს თქვენთან მიმართებაში, რამდენად ის ძვირფასი იყავით მისთვის და დღეს რას ფიქრობს ის თქვენზე. აი ესეთი იყო ჩვენ დღევანდელი გაშლა შემოკარგებულ და გავშალეთ ჩვენ ოშო ძენ ტარო. Და მე მგონი რომ გმაყოფილები ხართ და კომენტარით ვიდეო შემოკარგებო მადლიერების გრძნობა გამოხატეთ და ლაიქებით გამოიწერეთ ტაროს არხი
Da, i cu monișne zare scrila, că rom arga mă ocrucet, ce îmi smira virtulia, e aseti sa gearo gașle bi, da birda biri ceart ve bi. Mi da da gem șuido pot, gisurot armat e pe bi, da tkbili urti irto pat, gwens meure na hevreptan ertat. Ahtis parvelu bakonodet, da mama o șahoidramte.